David Frangishvili amjirat Mercedes-Benz-is muzeumse წვია დღეს მის სიუჟეტში სწორედ ამ ლეგენდარული ბრენდის ისტორიას გადავავლებ. Თვალს ერთად ნახოთ ყველაფერი. Საუკუნეზე მეტი გავიდა უკვე ლეგენდარული გერმანული მარკის დაარსებიდან. სტუდგარტის მუზეუმში თქვენ ყველა იმ მოდელის ნახვა შეძლებთ, დაწყებული 1901 წლიდან დამთავრებული დღემდე, რომელიც Mercedes-Benz-მა შექმნა. Mercedes-Benz-ის ლოგოს დღეს ყველა ცნობს, თუმცა მისი წარმოშობის ისტორია შესაძლოა ყველასათვის ცნობილი არ იყოს. კომპანია Mercedes-Benz-ი 1926 წელს დაარსდა, როცა Daimler-ი და Benz-ი გაერთიანდა. პირველი მათგანი Gottlieb Daimler-ის დაარსებული იყო, მეორე კი Carl Benz-ის. სწორედ მაშინ შეიქმნა ლეგენდარული გერმანული ავტოწარმოებლის ლოგოც. Gottlieb Daimler-ი 1900 წელს გარდაიცვალა, მაშინ კომპანიას სათავეში მისი ვაჟიშვილები პოლი და ადოლფი ჩაუდგნენ. ისინი მამის ბიზნესს ახალი ხედვით მიუდგნენ და 9 წლის შემდეგ ახალი ლოგო შექმნეს, თუმცა მისი ზუსტი წარმოშობის ისტორია ცნობილი არ არის. Როგორც ამბობენ, პოლმა და ადოლფმა საფოსტო ბარათი იპოვეს, რომელიც გოტლიბმა მის მეუღლეს გაუგზავნა და სამქიმიანი ვარსკვლავით დოიცში მისი საცხოვრებელი ადგილი მონიშნა. ამას დაამატეს იდეაც, რომ ოდესმე მათი ქარხნის თავზე ვარსკვლავი ამორწყინდებოდა და წარმატებას მოუტანდა. კომპანიის ლოგო სამქიმიანი ვარსკვლავი გახდა, თუმცა ეს ისტორიის მხოლოდ ნაწილია. დაფნის ფოთლები, რომლებიც ვარსკვლავს გარს აკრავს, ლოგომ Benz-ისგან მიიღო. სახელი დაფნით იყო შემოფარგლული და როდესაც 1926 წლის 28 ივნისს ეს ორი კომპანია შეერთდა, ვარსკვლავი და დაფნაც გაერთიანდა. შედეგად Mercedes-Benz-ის ლოგო დაიბადა. კომპანიას კი Daimler-Benz-ი ეწოდა. Kitret Mercedes-Benz-ის შემქმნელებს და ისინი გეტყვიან, რომ ლოგოს იდეა ოჯახში დაიბადა და ის Mercedes-ის ძრავების სიძლიერეს ჰაერში მიწაზე და წყალში წარმოადგენს. დაფნის გვირგვინი კი ანტიკური ხანიდან ცნობილია, როგორც გამარჯვების, დიდების სიძლიერისა და შვიდობის სიმბოლო. რაც შეეხება სახელს, Mercedes-ი ავსტრიელი ბიზნესმენის Emil Jelenikis ქალიშვილს ერქვა. Jelenikმა Daimler-თან თანამშრომლობა 1900 წლის აპრილში დაიწყო. მას კომპანია ძრავებით უნდა მოემარაგებინა. ავსტრიელი ბიზნესმენი ყველაზე დიდი სადილეროს მმართველი იყო. მას მაღალი კლასის წარმომადგენლებთან პირდაპირი კონტაქტი ჰქონდა და მდიდარი ადამიანებისათვის ავტომობილების მიწოდება მარტივად გამოსდიოდა. Jelenikი კი ავტორბოლების დიდი მოყვარული იყო და რბოლებში თავისი ქალიშვილის სახელის ფსევდონიმით Mercedes-ი გამოდიოდა. Mercedes-ის ერა დღესაც გრძელდება, მეტიც კომპანია უფრო დიდ წარმატებას ახდენს როგორც სერიულ ავტომობილებში, ასევე ავტორბოლებში. მისი ლოგო კი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილია. დღეს დედამიწის რომელ კუთხეში აღმოჩნდეთ არსებობს ორი სიტყვა, რომელსაც ყველგან გაიგებენ. Mercedes-Benz-ი, საუკეთესო ან არაფერი.